ესეწოლა პოლიტიკური ნიშნით მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ ლებჟადაში მცხოვრებ ლამარა დარზიევის საცხოვრებელი სახლის პრივატიზების დამადასტურებელი საბუთი ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთან ნათესაური კავშირის რამო არმისეს. როგორც დარზიევა ამბობს, მასთან სოფლის სატრიბუნოს თავმჯდომარე პირადად მივიდა. ფოლად ისმაილოვმა დარზიევებს განუმარტა, რომ რადგან ოჯახი კოალიციის მხარდამჭერი ესენი საკუთრების დამადასტურებელ საბუთს ვერ მიიღებდნენ. ლამარა დარზიევა ქართული ოცნების მარნეულის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის მახერ დარზიევის ძმისწოლია. აქ სოფლის საკრებულოს თავმჯდომარე ფოლად ისმაილოვი მოვიდა და ამ სახლში მცხოვრები 23 ოჯახიდან საკუთრების მოწმობა მხოლოდ ჩვენ არ მოგვცა. გვითხრა, რომ დარზიევები ვერაფერს ვეღირსებით, რადგან ქართულ ოცნებას ვუჭერთ მხარს. არჩევნებზე თავზე დაგადგებით და თუ ხუთიანს არ შემოხაზავთ, ყველანაირ დახმარებას შეგიწყვეტთო. სამართლებრივად საქმე გვაქვს მუქარასთან. თანამდებობის ბოროტად გამოყენება, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ჩინოვნიკის მხრიდან და აღნიშნოს მიაცემა შესაბამისი რეაგირება ჩვენ საჩხერს შევიტანთ დღესვე.